მე არ ვაპირებრო რაღაცა უშედეგო პიარ აქციებით ხელი შეუშალო დიპლომატიურ კორპუსს. პირველ რიგში ჩვენმა ხელისუფლებამ, მთავრობამ განსაზღვრა, რომ ეს არის დიპლომატიური კორპუსის პირდაპირი მისია ჩაერთოს ამ პროცესებში. როგორც კი ამის საჭიროება გახდება, მე ბუნებრივად გადავდგავ შესაბამის ნაბიჯებს შეთანხმებით პირველ რიგში ხელმძღვანელობასთან და ასევე დიპლომატიურ კორპუსთან. აბაშიძის და კარასინის შეხვედრას ბუნებრივია ეს საკითხი დატვირთავს. ბუნებრივია ეს არის ის ფონი, სამწუხარო ფონი იმ შეხვედრისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მტკივნეული ფონი. როგორ უნდა და როგორ გადანაწილდეს საკითხები ჟენევასა და კარასინის შეხვედრას შორის, ამას ბუნებრივია ისევ ამ თვალსაზრისით პრეროგატივა აქვს საგარეო საქმეთა სამინისტროს.